ჩავალება 31. ამოხსენით უტოლობა სამი ხარისხად მინუს x-ი პლუს სამი ხარისხად 1 მინუს x-ი ნაკლებია ან ტოლი 40-ზე. ნუ მარტივი უტოლობა, რომელიც მოითხოვს ასე ვთქვათ, აბიტურიენტისაგან ექსპონენციალურ რიცხვებზე მოქმედებებს. მარტივად უნდა გადავწეროთ ერთი შეფერდებული სამი ხარისხად x-თან. მოგეხსენება, რომ თუ კი მაჩვენებელს მინუსი აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთთან თუ შევაფარდებთ ამავე გამოსახულებას, მინუსი ამას გულისხმობს. შემდეგ მოხდება ანალოგიურად სამი შეფერდებული სამი ხარისხად x-თან. გამოკლებული 40 ნაკლებია ტოლი 0-ზე. გამარტივების წესით 4-ს მინუს 40-ზე გამოკლებული სამი ხარისხად x-თან შეფარდებული სამი ხარისხად x-ზე ნაკლებია ტოლი 40-ზე. შევნიშნოთ, რომ სამი ხარისხად x-ი ყოველთვის მეტია 0-ზე და არ მოიძებნება ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეში ისეთი x-ი, რომელიც ამ გამოსახულებას უარყოფითს გახდის, ასე რომ ერთადერთი შანსი დაგვჭრა, ეს არის 4-ს მინუს 40 სამი ხარისხად x-ი უნდა იყოს ნაკლები ან ტოლი 0-ზე. რატომ ტოლობა? იმიტომ რომ მნიშვნელი ნულს არ გაუტოლდება. ერთადერთი გზა კი დარჩა, რომ ნაკლები ან ტოლი იყოს 0-ზე თავად მრიცხველი. შესაბამისად, მარტივი გამარტივების გზით გვექნება, რომ სამი ხარისხად x-ი მეტია ან ტოლი 1/10-ზე, რაც გადაგვიყვანს უშუალოდ ლოგარითმზე და მას შესადამე x-ი მეტი ან ტოლი ლოგარითმის 3-ის ფუძით 1/10-ისა. ლოგარითმის თვისება ამბობს იმას, რომ 1/10 არის იგივე 10 ხარისხად მინუს 1, ასე რომ გადმოვა ეს მინუსი, ასე ვთქვათ, წინ, ლოგარითმის წინ და გვექნება, რომ x-ი მეტია ან ტოლი მინუს ლოგარითმის 3-ის ფუძით 10-ისა. რაც მოცემულია B პასუხში. ასე რომ პასუხი იქნება B. აქვე თუ კი მე შემოწმება სურს არსებული მაგალითის, მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რაც არ უნდა და რა გინდ მაღალი x-ი ავიღოთ, თუ ჩავსვამთ ამ მნიშვნელობებს, აღმოვაჩენთ, რომ სამი ძალიან დაპატარავდება და პირობაც დაცული იქნება. მაგრამ მინუს ლოგარითმის 3-ის ფუძით 10-ისა, რაც დაახლოებით 2-ზე მინუს 2-ზე ცოტათი ნაკლებია, აი მინუს 3 მოდი შემდეგი მთელი რიცხვი. სამი ხარისხად მინუს 3 არის 27, ხოლო 1-ს მინუს 3 არის 4, წალწახად ის პირობას არ ააკმაყოფილებს, ასე რომ პასუხი არის B.